აი ამ პიდარასტების ღულისთვის არ ნახულობთ მამა თქვენს. ხო თქვენი დედა მოვტყან მე. შენ წამლავ ამ ბავშვებს! მე არავის არაფერს არ ვწამლავ. შენ მგონი მე უგრძალავ? თვითონ არ უნდა ჩემი ნახვა. შენ ზრდი და იმიტომ არ უნდა. ხო შენ სულ ესე მოდიხარ აქ? და ესე გიჟობ? აი ეს ვიღა? ვინ? ჩემი მეგობრები არიან ესე. არა. წამოდი იქეთ ვილაპარაკ. ვერ ვიტან კაცი რო ესე ჩხუბობს. არა წითელი მენთება ჭკუა აი შენ ვინ გეკითხება? გეხვეწები პატარა. ვის მოათრევს არჩი ვინ არის ეს ხალხი? ამათთან ერთად იზრდება ჩემი შვილები? გეხვეწები დაწყდა. უკაცრავად? თეკო, პატრულს ურეკავ. არა, ერთი წუთით ჩვენზე თქვა ამ კაცს უნდა ამ რამე. აი მეზიზღება შენაერი კაცები. აი ესე რომ მოდიან, ქალებს რომ უყვირიან და თავი კაი ტიპი რო გონიათ. სინამდვილეში მაგარი სირები არის. რას უყვირი ამ შენ ცოლს? ან ამ ბავშვებს რას უყვირი? ან ვინ მოგვცა ამის უფლება? ან საერთოდ ვის ეშინია ამ შენი ყვირილის, ა? წედი! თეკო! რა შვები? აუ, ეგ არ უნდა გექნა. აი რაში? გთხოვ, თეკო, თეკო.